مسؤول بولتا بروفيسوري غانو تاربيس إيرونولي تسنترس مسؤول بولتا دسكوليس ديركتور تا بروفيسوري غانو تاربيس بروكتيس بارغلبشي ترينر تا سكولا مكمتدا ترينر تا سكولا كواليفيسوري سيرتيفيسيرا بولي ترينر بيس ممزا دبسا دا كتم زا دبس وزرون والغوبس ჩვენ გვაქვს ორი მიმართულებით შემუშავებული პროგრამები. ერთი მიმართულება არის დამწყები ტრენერების მომზადება, მათ ვისაც არა აქვს გამოცდილება ან ნაკლები გამოცდილება აქვს და მეორე არის გამოცდილების მქონე, ორ წელზე მეტი გამოცდილების მქონე ტრენერთა სერტიფიცირება. ინიციატივა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენს მიერ შერჩეული და მომზადებული ტრენერების ძალიან დიდი რაოდენობა, მინიმუმ 30% იქნება რეგიონებიდან. პირველ ეტაპზე ტრენინგები ტრენერთა მომზადების კურსზე დაიწყო და მასში კურსის 300-მდე მონაწილეა ჩართული. რაც შეეხება გამოცდილების მქონე ტრენერებს, ისინი მოკლევადიან გადამზადებას გაივლიან. ტრენერთა სკოლის მიერ შერჩეული და მომზადებული ტრენერები მე-7 მე-12 კლასების ქიმიის, ბიოლოგიის, ფიზიკის, მათემატიკის, ინგლისურის და გეოგრაფიის მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიულ განვითარების კურსებს 2016 წლის აგვისტო-სექტემბრიდან გაუძღვებიან. ტრენინგი მოიცავს ძალიან მრავალფეროვან აქტივობებს, სხვადასხვა სტრატეგიები არის ჩართული. ვიღებთ ისეთ ცოდნას, უნარჩვევებს, რომლებიც აუცილებლად მერე გამოგვადგება ტრენერობის პრაქტიკაში. არის გარკვეული დაწესებულებები, სადაც ამ ჩვენს მიღებულ ცოდნას და უნარჩვევებს შესაბამისად გამოვიყენებთ და წაადგება ჩვენი ცოდნა პედაგოგებს და სხვა ზრდასრულ ადამიანებს. ჩემთვის ეს სიახლეა, მიუხედავად იმისა, როგორც მოგახსენეთ, უკვე საკმაოდ გამოცდილება მაქვს, სიახლეა თუნდაც ის, რომ აი ეს სკოლა ახლა იწყებს არსებობას, ტრენერთა სკოლა, და აუცილებლად უნდა გააგრძელოს აქტიურად მუშაობა. როგორც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, ტრენერთა სკოლის შექმნის აუცილებლობა სხვადასხვა საგნობრივი მიმართულებით ტრენერების ნაკლებობამ განაპირობა. აღნიშნული გამოწვევის უზრუნველსაყოფად ცენტრმა პირველ ეტაპზე შეიმუშავა ტრენერთა მომზადების და პროფესიული განვითარების კონცეფცია, ხოლო მეორე ეტაპზე მომზადდა სპეციალური ტრენინგ მოდულები. ტრენერთა სკოლის პრიორიტეტად კი რეგიონული დაფარვის გაზრდა განისაზღვრა. აღნიშნულ პროექტს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი 1000 წლეულის გამოწვევის ფონდ საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს.